People really do not get that when we look at the severity. Something is totally out of this world. New and doesn't. It's not focused on, or should be focused on, their impacts. And this is what should be counted. If there's no impact, an argument is that something policy strategy. Კურსი მნიშვნელოვანია იმით, რომ ეს არის უწყებათშორის თანამშრომლობის ერთ-ერთი ნათელი მაგალითი. მონაწილეობენ სხვადასხვა სახელმწიფო უწყების IT სფეროს თანამშრომლები. ფოკუსირება მოხდება კიბერუსაფრთხოების პრაქტიკულ უნარჩვევებზე, სერტების მუშაობაზე. ეს ტრენინგი გაგრძელდება და ნელ-ნელა უკვე პირველ კვარტალში მოიცავს კერძო ბიზნესის წარმომადგენლებსაც და თავდაცვის სამინისტროს კრიტიკული ინფრასტრუქტურის IT თანამშრომლებს. კურსი ესეთ არის მნიშვნელოვანი საქართველოს კიბერუსაფრთხოების მშენებლობის პროცესში, იმის გათვალისწინებით, რომ იგი ფარავს კიბერუსაფრთხოების პოლიტიკის ძალიან მნიშვნელოვან და კომპლექსურ საკითხებს. ასევე კურსის განმავლობაში დეტალურად მიმდინარეობს მსჯელობა კონკრეტულად კიბერუსაფრთხოების პოლიტიკის ფორმირების პროცესზე, მის ეტაპებზე და ასე ვთქვათ ცალკეულ შემადგენლებზე, თუ როგორ უნდა მოხდეს ამ საკითხების და ამ კომპონენტების ურთიერთშეჯერება და აღნიშნული დასაბოლოო ჯამში კიბერუსაფრთხოების პოლიტიკის ისეთი პოლიტიკის მიღება, რომელიც ყველაზე მეტად თავსებადია საქართველოს ეროვნული უსაფრთხოების ინტერესებთან. ტრენინგი განკუთვნილია საქართველოს სხვადასხვა უწყების იმ წარმომადგენლებისთვის, რომლებიც კიბერუსაფრთხოების მიმართულებით მუშაობენ. კურსის მიზანი კიბერუსაფრთხოების სფეროში მომუშავე სხვადასხვა უწყების წარმომადგენლებს შორის კოორდინაციისა და თანამშრომლობის ხელშეწყობა. ტრენინგის განმავლობაში ჩვენს დიდ გამოცდილებას ვიღებთ. კურსის მონაწილეებს ესტონეთის მხარის გამოცდილებას უზიარებთ. მათ შორის ისეთ საკითხებს, როგორიცაა კიბერსაფრთხის გარემო, სტრატეგიული მართვა-განვითარება და განხორციელება, კრიზისების მართვა-კრიტიკული ინფორმაციის ინფრასტრუქტურის დაცვა. კურსის ბოლოს ჩვენ პრაქტიკული სავარჯიშოებიც გვექნება. მონაწილეებს სხვადასხვა სცენარს შევთავაზებთ, რომელზეც მათ მუშაობა და დისკუსიების გამართვა მოუწევთ. პრაქტიკული სავარჯიშოების საშუალებით ჩვენ გავარკვევთ, თუ რა მეთოდოლოგიასა და მიდგომას იყენებენ მონაწილეები კონკრეტული სცენარის მიხედვით. საქართველო ესტონეთისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პარტნიორია. ნატოსა და ორმხრივი თანამშრომლობის ფორმატში სურს, რომ ეს ურთიერთობა კიდევ უფრო გაღრმავდეს, მათ შორის კიბერუსაფრთხოების მიმართულებითაც.